ერთი პატარა რჩევა მინდა მეგობრებო რომ მოგცეთ. ეხლა ხდება აი ვოლვოს ძრავზე კბილანა რემნის ამ ძრავი ღვედის უფრო სწორად ზუბჩატი რემენს რასაც ვეძახით მისი შეცვლა და როდესაც მას ცვლით წყლის პომპასთან ერთად შეეცადეთ ყოველთვის იყიდოთ წყლის პომპა ასეთი მეტალის ფრთებით. ეს არის კონტინენტალის, კონტინენტალი ძალიან კარგი ხარისხის, ძალიან კარგი ფირმაა. მაგრამ ამ შემთხვევაში არის აი ასეთი პლასტმასის ფრთებით იყო, რომლებზეც ვხედავთ, რომ მხოლოდ ორი ფრთა არის შერჩენილი, დანარჩენი არ არის, მოტეხილია და სავარაუდოდ შესული არის ძრავში წყლის სისტემაში, სადღაც იქნება გაჩერებული ან თერმოსტატთან, ან რა ვიცი, ღმერთმა იცის სად. ეხლა ენდოსკოპის კამერით შიგნით რო შევიხედე, აქ არსად არ ჩანს, არ არის. სადაა ღმერთმა იცის. ამან შეიძლება დიდი პრობლემები შეგიქმნათ შემდეგ და რა ვიცი, ძალიან დიდი ხანი დაგჭირდეთ ძებნისთვის, ამიტომ შეეცადეთ ყოველთვის შეიძინოთ მეტალის ფრთებით.